Oasis Radio. მოგესალმებით საზოგადოებრივი რადიო პირდაპირ ეთერში ტალღაზე FM 102.4 განსაკუთრებული სიამაყით და სიამოვნებით მივესალმებით ჩვენს მსმენელს, რომელიც ადრიანი დილიდან უკვე ამარხის ერთგულია და დარწმუნებული ვარ ხაზის რადიოს მოლოდინშიც ბრძანდებოდით. ეკა ვარ ტალღაზე, დღეს სამშაბათია და ლალის ეთურიძესთან ერთად შეგხვდებით ჩვენ 45 წუთი ვიქნებით ზუსტად ამ ტალღაზე. დილამშვიდობის გამოტანა ლალი. დილამშვიდობის მივესალმებით ჩვენს რადიო მსმენელს და მინდა ვუსურო მართალია ცივიდილა, მაგრამ იმეც იძლევა რომ გათბება და მე მინდა ჩვენი გადაცემითაც გავათვალოთ ჩვენი მსმენელი. მე როგორი ინფორმაცია გვაქვს და დამაზალა. ხაზის რადიო. სამშაბათი. ფესვები და ფრთები. ესაა ტრადიციით ბუზებული ორი განძი, რომლებიც შეგვიძლია გადავცეთ მომალთაობას. ლალი სეთურიძე. კაპიტან ლალი, ჩვენი ერთგული მსმენელი მუდმივად არის უახლესი ინფორმაციის საქმის ხურში, ისევე ჩვენი კოლეგების წყალობით ამ შემთხვევაში უკვე გულისხმობ ოპერატიულად ინფორმაციის გადაცემის ხერხებს და საშუალებებს და კარგად იციან და შევახსენოთ აუცილებლად, რომ სწორედ 4 დეკემბერს ამ რამდენიმე დღის წინ საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრმა მიხეილ გიორგაძემ სამინისტროს მიერ გამოცხადებულ კონკურსებში, რომლებსაც ასე ერქვა წლის საუკეთესო მუსიკალური ნაწარმოება და ნაწარმოება და წლის საუკეთესო სამუსიკის მწოდნელო ნაშრომი, ჩვენთვის ძალიან ძვირფასი ადამიანები დააჯილდოვა, მათ შორის ერთი კომპოზიტორი გოგი ჩვაიძე გახლავთ და მეორე კალბატონი ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი, კალბატონი ნინო კალანდაძე. კალბატონი ნინო კალანდაძე მახარაძე. და სხვათა შორის მე აქვე საგამიულოც ასე ვიტყვი, რომ ართუ ისე ხშირია და ასეთი შეფასება და ჯილდოები და მე მართლაც ძალიან მოხარული ვარ, რომ ნინო მეს ჯილდო მიიღო, თანაც ისეთ პიროვნებაზე, რომელიც მართლაც სიცოცხლეში ლეგენდა და აღიარებული იყო, ეს კო პოლიკარპე ხუბულავაზე გამოცემული წიგნი და მე ვურჩევ რადიომსმენელს, რომ აუცილებლად წაიკითხონ ეს წიგნი. მე თვითონ ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე ამ წიგნის კითხვისას და ვფიქრობ, რომ არაერთხელ მიუბრუნდები მას. ნინო, გამარჯობა პირველში, მოგესალმები, მშვიდობიან დილას და დღეს გისურვებ და მინდა მოგილოცო ეს ჯილდო. ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს ან კადრებს უყურებთ და შეგვიძლია მინისტრის კომენტარიც მოვისმინოთ ამ დაჯილდოების გამო. საუკეთესო მუსიკალური ნაწარმოები და საუკეთესო სამუსიკო მწოდნეო ნაშრომი ჩვენ შესაბამისად დავაჯილდოვეთ სიგელებით, გამარჯვებული სიგელებით ბატონ გიორგი ჩლაიძე და კალბატონ ნინო კალანდაძე მახარაძე. ამ კონკურსის მიზანი გახლავთ ქართული პროფესიული მუსიკის პოპულარიზაცია, ახალი მუსიკალური და სამუსიკო მწოდნეო ნაწარმოებების გამოვლენა და ზოგადად ინტერესის გაზრდა ავტორების მხრიდან იმისკენ, რომ ახლა ესეთი ახალი ნაშრომები და ნაწარმოებები შეიქმნას. ძალიან ბევრი ღირსეული ნაწარმოები იყო წარმოდგენილი ამ კონკურსში და რა თქმა უნდა მით უმეტეს მეგნიერი ვარ, რომ ძალიან ბევრი და ძალიან ბევრი ღირსეული ნაწარმოებში გამოირჩა ჩემი თხზულება და რა თქმა უნდა დიდი მადლობა. მართლა ძალიან მნიშვნელოვანია ეს კონკურსი ქართული პროფესიული მუსიკის მწოდნეობის კვლევრებისათვის ზოგადად. და რა საკვირველია, ძალიან დიდი მადლობა ყველას, ამ კონკურსის ორგანიზატორებს და ჟიურის წევრებს, რომ ასეთი ბედნიერი თუთები გვაჩუქეს. ცხადია, რომ ეს ჩემი გამარჯვება არ არის მხოლოდ, პირველ რიგში უნდა გავიხსენო თვითონ ბატონი პოლიკარპე ხუბულავა, ქართული ხალხური სიმღერის, მეგრული სიმღერის ცნობილი შემსრულებელი, ვისაც ეძღვნება ეს ჩემი მონოგრაფია და ეს არის მართლა მისი შემოქმედების და მისი სულის ზეიმი. დიდი მადლობა მთელ შემოქმედებით ჯგუფს, ვინც დამეხმარა ამ წიგნის მომზადებაში და გამოცემაში და იმედი მაქვს, რომ ეს კონკურსი კიდევ გაგრძელდება, ნამდვილად საჭირო და მნიშვნელოვანია.
მართლაც მნიშვნელოვანია ძალიან და მე მინდა კიდევ ერთხელ მივლოცო ნინოს და თქვა რომ აი ღმ გავიხსენოთ ახლა პოლიკარპე რომელიც დიდადა დავალებული პოლიკარპესგან ყველა ეთნომუსიკოლოგია თუ შემსრულებელი მომღერალი ვინც კი ამ სფეროში მოღვაწეობს და ვიტყოდი ჟურნალისტებს გავატანოვანი ნამდვილად და წინსი კითხვისაც ახლა მე მიუხედავად იმისა რომ ძალიან გამართული პიროვნება იყო აზროვნებით კინან მუსიკალურზე აღარ ვალაპარაკი ძალიან ძნელი იყო პოლიკარპეს საუბარში შეყოლება მას ერთჩინა რომ ემღერას ნინოსაც კი აქვს ეს მოტანილ წიგში მაგრამ აი ნინოს სასახელოდ უნდა ითქვას როგორ შეიყოლია ბატონი პოლიკარპე ასე საუბარში რომ ასე ალაპარაკა და იმდენი ინფორმაცია მივიღეთ იმ წიგში იმდენი ინფორმაცია რომ ვფიქრო არავის არ მოუპოვებია ჯერ ამდენი ინფორმაცია აქ გულისკენ მინდა ისიც აღნიშნო რომ აი უკვე 1 იანვარს ახალ წელს სამწუხაროდ ხდება უკვე ერთი წელი რაც პოლიკარპე ჩვენთან აღარ არის მიუხედავად იმისა რომ მას გადაუხადეს ცოტა ხნით ადრე იუბილეც 90 წლის იუბილე აღიარება არაკლა მაინც ფიქრობ ნინო რომ ის ისეთი დაფასებული მაინც ვერ წავედა როგორც კიდევ ეკუთვნოდა და რა ბედნიერებაა გამოტანო ვალი რომ ბოლო პერიოდში მიუხედავად იმისა რომ ასეთი ჭარმაგი ასაკის ადამიანი ბრძანდებოდა არასდროს უარს არ იტყოდა შეთავაზებაზე სტუდიაში მოსვლას გულისხმობდა მართლაც ბედნიერებაა რომ ბოლო პერიოდიდან უკვე უნიკალური ჩანაწერები შემორჩა საზოგადოებრივ რადიოს მისი სტუმრობის სახით ზუსტად აი აქ ამ სტუდიაში. ამიტომ თქვენ განსაკუთრებული მადლობა, რაც მე თქვენ გიცნობთ გაბატონ ნინო და ალბათ უფრო ადრეც კიდევ ბუნებრივია სულ კულევაში ხართ და თავად აი ამ ტიპის ჯილდოების მნიშვნელობაზეც უნდა გითხოთ, იმიტომ რომ ბევრი ასეთი კარგი ნაშრომი და ნამოღვაწარი გვახსოვს, მაგრამ შემჩნეული ნაკლებად. სამწუხაროა, მაგრამ მეორე მხრივ ალბათ აი ესეთ ინიციატივა კულტურის სამინისტროსი და კომპოზიტორთა კავშირისა ძალიან დასაფასებელია. უკვე რამდენიმე წელია ეს კონკურსი ტარდება, მაგალითად ბატონი გუბათი იყო ერთ-ერთი პრემირებული ადამიანი, ქალბატონი მარინა ქავთარაძე. და ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს ფაქტი. რასაკვირველია, სამუსიკის ცოდნეო სკოლის აღიარება და ქართული პროფესიული მუსიკის საკომპოზიტორო სკოლისაც და რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ის რომ აი ტრადიციული მუსიკის სფეროში შექმნილმა ნაშრომმა მიიპყრო ყურადღება, ესეც არ არის შემთხვევითი და ძალიან სასიხარულოა, რომ ასეთნაირად შეაფასეს აი ეს ნაშრომი. როგორც წესი, ამ ტიპის გამოცემებს ახლავთ აუდიო დისკები თან გაბატონინო და რამდენიმე ნიმუში სწორედ ამ დისკიდან შევიტანეთ ჩვენ დღევანდელი გაცემის. ასე დასაწყისში მინდა შევთავაზოთ აი საჩონგურო პოპური გარდა იმისა იყო მართლაც არ სიცოცხლეში ლეგენდა დაღერებული მომღერალი და მართლაც დარჩება ლეგენდა კიდევ უფრო მეტად დააფასებენ ალბათ მომავალთაობა ასევე იყო არაჩვეულებრივი შემსრულებელი ჩონგურზე მისი უსაყვარლესი საკრავი იყო ჩონგური ჩობლებისგან ჰქონდა ნასწავლი თუმცა ითნობილი ქიონია ბარამიას მოწაფე ყოფილა და ამბობს კიდევ ჩაცოცხული ბუსმენი და ბუყურები როგორ უკრავდა ქიონია ბარამია და მერე ის იყო აფთოვანებული პოლიკარპეს დაკრული და სუნთხოვდა და მაჩერებდა და მაყოვნებდა რომ აი კიდე დაუკარი კიდე დაუკარიო. კი ბატონო, მოვისმინოთ.
მე მართლა გითხრა სურვილი მაქვს რომ ჩვენ რადიოს ფენას ეს ამ წიგნის შინაარსი გავაცნოთ მე ვერ შეველები ვერც ერთ გვერდს იმიტომ რომ იმდენად ყველაფერს საინტერესოა მისი მოგონებები მისი ბავშვობა როგორი ოჯახიდან წამოვიდა ეს მაინც კი უნდა ვუთხრათ მისი მუშაობის პროცესი ყველაფერი მაგრამ მე ისევ თქვენ მინდა გთხოვოთ დახმარება თქვენ გამოყავით უფრო მნიშვნელოვანი მომენტები ამ წიგნა რა თქმა უნდა მთელ წიგნს ეხა ჩვენ ვერ გავაცნოთ ჩვენს რადიოს ფენას რომ რაღაც მომენტები მათ რაც უფრო ყველაზე დასამახსოვრებელია მაინც ამაზე გამომახვილოთ ყურადღება. კი ბატონო, რა საკვირველია, ბატონი პოლიკარპე ძალიან დაგვაკლდა, აი ძალიან, არა მარტო ზუგდიც, იმიტომ რომ ბოლო დრომდე, სიცოცხლის ბოლო წუთებამდე 93 ადინებდა 90 წლის ადამიანი და როგორც აი ეკამაც აღნიშნა, ყველა დაძახებაზე, ხანდახან დაძახებაც არ უნდა და ისე ჩამოდიოდა. აი მიკვირდა ხოლმე თბილისობაზე გავიხედა ბატონი პოლიკარპია. ბატონ ანძურსაც რამდენჯერ ვთქვამ, სადაც არ უნდა ჩავიდე, ყველგან პოლიკარპია, აი თავის თავს რაღაცნაირად ვალდებულად თვლიდა, რომ ამ საქმის სამსახურში ყოფილიყო და აი ყველასთვის გაეცნო ეს მეგრული სიმღერის ხიბლი, მისი სურნელი. მის რალაშვილიან ოჯახში დაიბადა და ერთადერთი ვაჟი იყო ბევრ დებს შორის. ბევრს და იგონებდა რომ ხანდახან ჭადს ვითომ შემცხვევითო დიც მე მომიტეხავდნენო და ასე მაძლებდნენო და თავიდანო როცა არ ვიცოდი კარგად მღერა რო შემეშლებოდა გაჩერდებოდნენ და მე ვერ ხვდებოდი რაში იყო საქმე. მერე უკვე მე ვასწავლიდიო სიმღერას. ანუ ძალიან მუსიკალურ ოჯახში დაიბადა დედა, мама, ბებიები და ბაბუებიც მღეროდნენ, უკრავდნენ ჩონგურზე, მაგრამ აი განსაკუთრებული წვლილი ალბათ დედას მიუძღვის ზოგადად შვილების მუსიკალურ აღზრდაში. და აი ბატონი პოლიკარპეს, როგორც ჰომო პოლიფონიკუსის, მე მეორე სათაური ასე დავარქვი ამ წიგს, ბატონი პოლიკარპე ნამდვილად ჰომო პოლიფონიკუსი არის და აი ყოველთვის ენიჭებათ ხოლმე მშობლებს და აქ ალბათ აი აღზრდის საკითხებთანაც მივდივართ და არ შემიძლია რომ კიდევ ერთხელ არ თქვა რომ აი აუცილებლად მშობლებმა უნდა უმღერონ შვილებს თუ უნდათ რომ მუსიკალური ნიჭით გამორჩეულები იყვნენ. და ის კიდევაც მაგ აი ჩანაწერებში რომ თქვენ ასევე შეასრულეთ და ძალიან საინტერესო ჩანაწერებია რომელიც მე ვფიქრობ არსად არ დაფიქსირებულა ის ნიმუშები რაც თქვენ ჩაწერეთ და მართლაც თქვენ გახლავთ ესეთი ჯგუფი საინტერესო ჯგუფი ჩემს ჩამწერი სტუდიიდან რომ კარგად ჩაიწერეს ყველაფერი და მათ შორის არის სწორედ დედის ნამღერი ამანა შესული რომელიც თქვენ მოგასვენებთ ბატონო პოლიკარპე. აქ მე გამინდა ხაზი გავუსვეკიდე ნინო იმას რომ სადღაც დღეს ჩვენ თავაზებ ჩანაწერებს ეს ბატონი პოლიკარპეს ჩაწერილია ყველა უკვე ასაკში როცა იყო და ხმა რა თქმა უნდა ისე აღარ ჟღერს მაგრამ ის შესრულების მანერა ის რასაც ის მოაქვს მენელამდე ეს არის ძალიან საინტერესო და მაგას არაფერი არ რა თქმა უნდა ის შემსრულებლებისთვისაც საინტერესოა იმიტომ რომ ცნობი და ახალი ვარიანტებია და რაც თავარია კვლევრებისთვის იმიტომ რომ ძალიან ბევრ მასალას იძლევა მომავალი ძიებისთვის და დარწმუნებული ნებული ვარ რომ ალბათ გამოჩნდება ქართულ მუსიკოსებში ადამიანია რომელიც სპეციალურად პოლიკარპე ხობულავას მუსიკალურ ენას მისი სტილის თავისებურებებს შესრულების თავისებურებებს შეისწავლეს კიდე ჩვენი ახალგაზრდები აი ამ ნიშნით რა მოვასმენინოთ ახლა ქალბატონო აი დედისია ნანა ხო რა მეთქე რადგან მივიწყეთ კი რადგან ბავშვობიდან დავიწყეთ შეიძლებაოდა ხაზის რადიო იავონანა ვარდონანა იავონანინა დაიძინეგენაცვალე იავონანინა იავონანა ვარდონანა იავონანინა დაიძინე ჩემო კარგო იავონანინა იავონანა ვარდონანა იავონანინა იავონანა ვარდონანა იავონანინა
ვარც დავაზე FM 102.4 ეს არის პროგრამა ხაზის რადიო, რომელსაც დღეს ლალი სეთურიძე და ეკა დავახაძე უძღვებით. ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ქალბატონი ნინო კალანდაძე და დღეს ჩვენ ვიხსენებთ პოლიკარპე ხუბულავას სწორედ იმ წიგნის საშუალებით, რომლისთვისაც ქალბატონ ნინოს უნდა ვუმადლოდეთ ჩვენ ყველა ერთად. ის რაც ეხებოდა მის ძალიან ღრმა მეხსიერებას, რამაც გამოკვანძა ალბათ ზოგადად სიყვარული ხალხური სიმღერისადმი და ზოგადად მეგრული სიმღერისადმი კონკრეტულად უბრალოდ, მაგრამ მერე და მერე აი როგორც თქვენ ბრძანეთ მან იმ ხელაფერები შემოიტანა ამ ფოლკლორში თავად. რა საკურველია, მაგრამ მაინც მინდა კიდევ ერთხელ დაუბრუნდე მის აი ზუსტად ფესვებს. мама миси эрасто хубулава რომელიც იყო მგალობელიც მაგრამ ბოლოს ისე წავიდა საქმე იმ პერიოდი დაემთხვა ბატონ ერასტოს რომ სასტიკად აკრძალულიყო და როგორც თქვენ წიგში ვნახე ნინო პოლიკარპე ამდენ მამასთან ახლოსაც კი აღარ მივდიოდი იმიტომ რომ არ შეიძლება ცხენოდო რომ მეცი დიაკონი იყო ბოლოს და ეს მაგრამ მათ შორის მამის ნასწავლის საგალობლები მაინც შემოინახა მაგრამ ეს იყო ფასდაუდებელი ნაშრომია მართლაც ეს იყო ჩემთვის ძალიან საინტერესო სიახლე. რაღაცნაირად ახლა ისეთი ბიოგრაფია არისო, რომ დავაკვირდი ახლა გუნდების ხელმძღვანელობა ძალიან მრავალმხრივი ნაყოფიერი მოღვაწეობა და რაღაც მინდოდა ისეთი მეპოვნა, რაც თქვა აი სიახლეს შემოიტანდა და რატომღაც აი ამ მგალობელ მამას ჩავეჭიდე თავიდანვე და რაღაც ძალიან საინტერესო დასკვნებამდე მივედი ჩემი აზრით, რომელიც მარტვილის სამგალობლო სკოლას დაუკავშირდა. ეს ერასტი ყოფილა მარტვილის სამგალობლო სკოლის აღზრდილი. იქ გამოჩნდა მაქსიმე ვეკუა, რომელიც აქამდე მუსიკისმცოდნეობაში უცნობი ფიგურა, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი პედაგოგი. სამწუხაროდ ბევრი ვერაფერი მოვიპოვე მის შესახებ, მაგრამ ის რომ მარტვილი იყო ერთ-ერთი უდიდესი სამგალობლო ცენტრი და აი თუ გავი ხსენებთ იმას, რომ ვთქვათ ანდრია პირველწოდებული, რომელიც წმინდა ნინომდე შემოვიდა საქართველოში, არა ჯერ იქა დაგადა, მარტულში უფრო ადრე იყო ეს მონასტერი, რომელიც საუკუნიდან არსებობდა, არა უკვე პირველივე საუკუნეში აშენდა ლეგენდებით და გადმოცემებით. ანუ აი მარტვილი ძალიან ძველი ტრადიციის უნდა ყოფილიყო, ძველი. ერთი წუთი შეგაწყვეტი, სვენელი გველოდება სატელეფონო ხაზზე. დიახგისმენთ. მოგესალმებით. გამარჯობა. ისეთი სიტყვა კაზმულობით შეიძლება ვერ თქვა, როგორც თქვენ აღნიშნეთ ახლა ნინოს შესახებ. ეს ღირსეული სახელმძღვანელოა ნამდვილად სამაგიდო წიგნის გამოშვება. ბატონი პოლიკარპეს მართლა ლეგენდა იყო ჩვენი მეგრული სიმღერების. და რომელიც თქვენ საზოგადოებრივ რადიოს და თქვენ გავადმეიკა და თქვენ ლალი რამდენჯერ მოგისმენია და მოგიწვევია ჩვენთან და სულ სიხარულით შევხმიანები ვარ და ძალიან დასანანია რომ არ არის ჩვენთან, მაგრამ ეს რადიდებული წიგნი სამაგიდო და სამართლა მართლა დიდებული რა ტირაჟით არის გამოცემული და როგორ შეიძლება რაიონების ბიბლიოთეკებში მაინც რომ მოგვაწოდოთ ან შევიძინოთ, როგორ შევიძინოთ ნინოს დიდი სიყვარულით ეს ლეგენდა ქალბატონია, რომ ასეთი საინტერესო და სასიქადულო ქალბატონი, რომელმაც ასეთი კარგი სახელმწიფო მოგვაწოდა პოლიკარპის შესახებ. მადლობა თქვენ ქალბატონ ელადეს არისთვის. და ანუ ხელმისაწვდომობა სამწუხაროდ ტირაჟი არ არის დიდი, მაგრამ გვპირდებიან რომ კიდევ გააკეთებენ ხელახალ გამოცემას და ბიბლიოთეკებში აუცილებლად, თბილისის ბიბლიოთეკებში და უნივერსიტეტებში უკვე მივაწოდეთ და ალბათ რაიონებში ხალტუბოდა რეკალდა ქალბატონი ძალიან სასიამოვნოა დიდი მადლობა ძალიან ფონმა ქართულმა გალობამ გამოსცათ არაერთი кайსაკდე გაუკეთებინა მათ შორის და მათი დაჯილდოვებულია ბატონი პოლიკარპე და აი ვინც დაჯილდოვე ეს ყოველას უმზადებენ ასეთ საჩუქარზე განდროს იმაშულზე გამოიწვია და განდროს იმაშულზე მარინე კვიჟინაძე ძალიან საინტერესო ნაშრომი გამოსცა სიხარულიძეებზე ბატონ მანძორერკომაიშვილმა არაჩეულებრივი ნაშრომი და რადგან მარტვილის სამგალობლო სკოლაზე საუბრობდით და მამის ტრადიციაზე ოჯახში ასე მართლა ძირფასად შემონახულ თავისუფლად შეიძლება და რაც თქვენ ამბავი მოგვიყევით ბატონინო დაკარგულიყო ეს ყველაფერი მაგრამ კიდევ ერთხელ ბატონი პოლიკარპეს სასარგებლო და ხაზგასმით მადლიერებით მისდამი.
ახლა რა სვისმენთ, რა ვთავაზობთ მსმენელს? აი მინდა რომ მამისაგან ნასწავლი მერცხალო მშვენიერო და რა იყო, რა არის მთავარი და მნიშვნელოვანი, რომ ბატონი პოლიკარპე აი ამ სიტუაციის გამო, რომელშიც ის გაიზარდა რელიგიასთან მიმართებაში, ხო არ დადიოდა ტაძარში, არ გალობდა და ეს თვითონ არის 24-ში დაბადებული და საგალობლები და გალობა კომუნისტების შემოსვლის შემდეგ აიკრძალა, ხო? ანუ მას ეს ბავშვობაში ნასწავლი ჰქონდა მამისგან მოსმენილი და დამახსოვრებული და მე საკმაოდ დიდი ხნის მანძილზე საერთოდ ეს არ გაუჟღერებია, არც რომელიმე ანსამბლისთვის უსწავლებია, არც თვითონ უგალობია. და ის სწორედ ეს მისმა მეხსიერებამ, ჰომო პოლიფონიკუსის მეხსიერებამ როგორ შემოინახა სამივე ხმა ბავშვობაში ნასწავლი. აი ეს იყო ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი. ამბობს კიდევ როგორ უნდა იმღერო სიმღერა თუ ყველა ხმა არ იცინო. დიახ, ვერ წარმოედგინა მას სხვანაირად, არა? და აი ეს ერთ-ერთი საგალობელი მერცხალო მშვენიერო, რომელიც იოანე ნათლისმცემლისადმი მიძღვნილი საგალობელია და მისი სულ რამდენიმე ვარიანტი გვაქვს შემორჩენილი და ახლა ეს პოლიკარპეს ვარიანტიც შეემატა და აი მარტვილის სკოლაზე ვიტყვი კიდევ ერთ სიტყვას, რომ აი ძალიან იკვეთება კავშირი შემოქმედის სკოლასთან. მანამდე არ ვიცით რა იყო, ხო? თუმცა რომ ესე იგი აღმაშენებელი დავით აღმაშენებელი ჭყონდიდელმა იქ აღზარდა, იქ დაგეგმეს გელათი, ხო? და თუ გელათი იქ დაგეგმეს, მას შეადგენ მარტვილის სამგალობლო სკოლა, გელათის სამგალობლო სკოლას წინ გაუსწრებდა, ხო? ხა ეს ყველაფერი ვარაუდების დონეზეა. რა თქმა უნდა, მაგრამ აი ეს ბოლო 19 საუკუნეში ვიცით, რომ აი მარტვილელებს და შემოქმედის სკოლელებს ძალიან ჭიდრო ურთიერთობა ჰქონდა და ერთი ეპარქიაც კი იყო გურია სამეგრელოსი, არა? და აი ეს როგორ აისახა მუსიკალურ აზროვნებაში, იმიტომ რომ ძალიან გავს გურულს. აი ეს საგალობელი. აი ამაზე მე კიდევ ვიყურე გურულთან. ეს ეს ყოველშორის მე პირველად ვისმენ ამ საგალობელს, მინდა თუ ავაღიარო და ტექსტუალური პლანსაზრისით საინტერესო უნდა იყოს მერცხალო მშვენიერო საგალობლისთვის. თითქოს ცოტა უცნაურად ხარ. იცით რა არის? აი სწორედ ამიტომ შემოინახა ჩემი აზრით ეს საგალობელი. ეს აზრით მაქვს გამოთქმული, რომ აი ისევე როგორც შენ ხარ ვენახი, ყველას ეგონა რომ ეს ვაზისადმი მიძღვნილი რაღაც სიმღერა ან საგალობელი. შეფარული იყო სიტყვები. დიახ, დაფარული სემანტიკა აქვს და აქაც მერცხალო მშვენიეროში, მერცხალში იგულისხმება იოანე ნათლისმცემელი, რომელიც არის ქრისტეს წინამორბედი. და აი ამ დაფარული ტექსტის წყალობით გადარჩა ალბათ ეს საგალობელი. სამივე ხმას ბატონი პოლიკარპე გალობს და მე არის ეს კომპიუტერულად შეერთებული. მერცხალო მშვენიერო იალო მანდიოსალო ტრანსფერალო ხოალო დაგური დახვალველო უდავლოს მო მართლა შესანიშნავია დამეთახება ჩვენი მსმენელის. სხვა შორის პოლიკარპეს ხშირად ხანდახან სტამებდნენ მეგრელები, გააგურულა სიმღერები, მაგრამ ფიქრობთ როგორ მე როგორც ამბობენ უფრო კომპეტენტური პროფესიონალები არ გააგურულებია, მაგრამ ის ძალიან დიდ პატივს ცემდა მართლა გურულ სიმღერას, მაგრამ ერთი კი აქვს გონინა, აქვს მოყვანილი ზე მომეწონა ეს თვითონ ამბობს პოლიკარპე, თქვენ ეკითხებს თქვენი აზრით რომ რითია გამორჩეული მეგრული სიმღერა და მეგრული სიმღერა უმეტესად ნაზია, ნელ-ნელა მიდის გურულისგან განსხვავებით. ერთხელ კითხავ გურულს, რომ რატო ეცემით ხოლმე ასე გურულების სიმღერას? რატო შევარდებით ასე გითხეს, რომ მოთმინება არ გურულს ასე გიფასებს? ო, რა შეეხება იუმორს, თავად უბადლოდა ესეთი მოქნილი იუმორის პატრონი იყო, რაც აქაც არაერთხელ მოგვისმენია, თუმცა არაუადგილოდ. აი ერთ-ერთი სიმღერა და თქვენ ძანეთ ხოლმე ასე მე ვამბობე, რომ ცოტა გაკურულებული ეკემარო დამიჭი დიახ, აი არც ვიცოდი სხვათა შორის და თვითონ რომ მითხრა რაღაცნაირად ეჭვის თვალით შევხედე. აი ისო ანჩის ხატი რომ ღერისო ლეკემარო დამიჭირისო, ჩემი ვარიანტიაო და მე მახალთან დავაზუსტე ერქვანიძესა
და მარტმალხაზე დამეთახმა კიო ნამდვილად. ანუ ვიღაცას მიუცია ტექსტი ბატონი პოლიკარპესთვის და მან ეს ვარიანტი საჩონგურო ვარიანტი. და შეხედეთ საკუთო თქო თვითონ არ ამბობდა, არასოდეს არ ამბობდა, მაგრამ რამდენი სიმღერა სწორედ მისი ვარი, აი მისი კუთვნილება შეიძლება ითქვას, ნინო. აი ეს მაგლონია, რაღაც საბჭოურ პერიოდშიც ბევრი სიმღერა ქონია შექმნილი, ერთ-ერთი აჯაბსანდალი მაგალითად ამაზე მეცნობა ძალიან რატო ქვია, იმიტომ რომ სიტყვა ტექსტში არის არეული ქართული, რუსული და მეგრული და ამიტომ დაარქვა აჯაბსანდალი ჩანაწერებში. არის სამწუხარო ძალიან ბევრი რამ კიდე ვერ მოვასწარით. აი იმდენი რამე იცოდა ამოულებელი ამოუწურავი წყარო იყო ნამდვილად და კიდევაც კარგად აგილაპარაკებით, იმიტომ რომ არ უყარდა მე და მე. არა, ხო, რაღაც დასვენელია ჯერ და მე შემდეგ მოვისმინოთ ლეკებმა რომ დამიჭიდეს. დიახ. ჰელო. დილომშვიდობისა. დილომშვიდობის კალბატონ. ხალხური სიმღერების ჯადოქარს მოიხსენიებ როგორც ცოცხალსა. ის სამუდამო სასუფეველზე მიმასალ ასე. მრავალი დედა ინატრებდა შვილს შენისთანაც. შენებ მემკვიდრეს ისურვებდა ურიცხვი მამა. გადაურჩება სულს და მტრობას შენი ქვეყანა. დევრი რომ გყავდეს პოლიკარპე ხუბურავასთანა. დიდი მადლობა კალბატონო თქვენ ასეთი გულწრფელი ზარისთვის. 249192 ან 249292 რა თქმა უნდა ხაზის რადიო პირდაპირ ეთერშია და ნებისმიერ დროს შეგიძლიათ დაგვირეკოთ. ახლა ვისმენთ სიმღერას ლეკებმა რომ დაგუჭირეს ხომ? დავა. ესეთი სიმღერა თვითონ ჩონგურზე თვითონ ასრულებს ბატონი პოლიკარპე. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში ვართ თავაზე FM 102.4 და მართლაც რა უნიკალური მოსასმენია უკვე ესეთი ხმით ამასაკში, მაგრამ სიმღერისადმი ასეთი გაუნელებელი სიყვარულითა და დამოკიდებულებით გავტარნია. კი, სხვადასხვა მას არც კი იყო გასაკვირი, იმიტომ რომ თავიდან მექონდა მაგას გურულ მომღერლებთან ძალიან მჭიდრო ურთიერთობა, შორს ერთად იყო ჯარში ბატონ შერმადინჩკუასელთან და თითქმის ყველა გურულ მომღერალთან ჰქონდა ურთიერთობა. მამამისაც ესე იგი თურმე ჰქონდა ფირფიტები და ის მე ხელით მაჩვენებდა ხოლმე. აი გურულ სიმღერები ბაბუ ასე იყო, ბევრი იყო. მეგრული ცოტა იყო და აი ერთ-ერთი პირველი რაც ვისწავლე ამ ფირფიტებიდან იყო გურული შავი შაში. კი ბატონო, კიდევ ერთი. კიდე გავაგრძელებთ საუბარს მსვენელი კოლდია. ჰელო. ზილავშიდოვის გურიდან ჯემალდაბორი როგორ დამატყვეთა გამახარეთ პოლიკარპეს დახსენები და პოლიკარპეს უზომოდ უყვარდა გურია და გურულები და ნეგრულითა გურული სიმღერები ერთმანეთთან ახლოს არ არიან, მაგრამ მეზობლები არიან და ერთმანეთს ატყობენ და სამნიგდიცოლა მყავს ნეგრელი და გურული სიმღერა განუმეორებელია, ძალიან კარგია, მაგრამ მთელი დღე ნეგრულ სიმღერებს ვერ იცავს.
მე გამახარეთ ამ აგციგნის შეიძლება რომ შეიძინოს კაცმა. აი სამწუხარო და არ არის სამწიგნის ტირაჟი. ტირაჟიერება ბიბლიოთეკებში აუცილებლად იქნება ბანო ჯემალ და რაღაცა თქვენ იქნება მოგაწოდოთ. რეკიცალი ბიბლიოთეკაში რომ მე ნახო და წავიღო. მე გადაგლოცებ გაიხარეთ. დიდი მადლობა ამ გადაცემისთვის. დიდი მადლობა თქვენს არისთვის 249. ახლა ბატონ ჯემალი წამოდეს გურულებთან კავშირში, მაგრამ აი ვობე რომ არანაირი გართულება გაგულება რო ბოდის ართულებდა ვარიანტს. მეგრულს ართულებდა. ასე ნოკოხურციაც ართულებდა რებაში ელეგიაც ალბათ. რებაში ელეგიას მოსტრებია და მასთან კონტაქტებაც ხომ? აი мама მისი მეგობრობდა, დიახ, ძუკუსთან, რემასთან, ნოკოსთან და ნოკოსთან უმღერია კიდევაც. ესე იგი დროს დაბადებულა თან პოლიკარპე ძუკუ რო გარდაიცვალა. დიახ, იმ წელს ზუსტად. აი ძალიან საინტერესო გურულ სიმღერაზე რო ამბობთ, როცა გურულ სიმღერას მღერი ყურადღებით უნდა იყო რომ ხმიდან არ გადავარდე, ისე უნდა უდარაჯოს ხმებს, როგორც ნადირობისას ძაღლი დარაჯობს კონტრელს. მონადირე რო იყო მონადირე, საოცარი მონადირე იყო თურმე ბატონი პოლიკარპე. სიცოცხლის ბოლომდე დაჯილდოებული ადამიანი. ე ბატონო, და ჩვენ გვინდა აი ჩელას კულტურაზე ვისაუბროთ ახლა, იმიტომ რომ ძალიან ცნობილი და აღიარებული აკაკი ხარებავასეული ჩელა. ჩვენ ეხა შეგნებულად სხვა ჩანაწერებს არ თავაზობთ, თუმცა ჩვენ ბევრი საინტერესო ჩანაწერი გვაქვს პოლიკარპეს, მაგრამ აი ზუსტად ეს თვითონ არ ამბობს ნინო ხო, მაგრამ ამბობენ რომ ეს აკაკი ხარებავას ჩელა რომელიც მარტო მისი ავტორები და ერთადსაც კი შეუქმნიათ. კი, რაღაც აი ეს მომენტიც კი მიამბო, როგორ დაბრუნდა თბილისიდან და ერთად რაღაცნაირად ერთად იმღერეს, ერთად შექმნეს ეს ვარიანტი, თუმცა მერე აი მარტო აკაკისეულად მოიხსენიება, არ უყვარდა თვითონ ამ თემაზე საუბარი. თუმცა თვითონ აი შემისრულა ეს ძველი ჩელა, ძველი ვარიანტი, ქიონია ბარამიას და ბეგლარაკოვიასეული ვარიანტი. რომელსაც ვაპირებთ ახლა რომ მოვასმენინოთ ჩვენს მსმენელს, ხო? და ეს ხოთაშორს ახლა ვიდრე მოვასმენინებთ ეკა მინდა თქვა ასევე მაგლონია, არა მაგნოლია, მაგლონიაზე რომ ეს უთხრეს მას რომ ეს ხო თქვენი სიმღერაო და პოლიკარპეს თქვია რომ ხო რააცხაო ლექსი მომცესო, კარგი იყო მოსასმენი და ავიღე და ერთი ძველი ინტონაციაო გადმოვაკეთე ჩემს გულში. კი, მე ფიას ახელებს თავისი მომღერლებს ძაძუებს და იმ თვის თანაშავას გერმანი ფაჯავას ოდოიას პირველი თაობის წარმომადგენლებს რაც ეხება მაგლონიას და არა მაგნოლიას ამას ცოტა მოგვიანებით მოგასმენინებ მაგრამ ჩელა ჩელა მოვისმენთ ძველი ჩელა რომელსაც ასრულებდა ბატონი პოლიკარპე სამეუღლოს თვითონ როგორც უკვე კიდევ რაღაცნაირად გვინდა აღნიშნოს და აი ხლა მოდი ნუღარ დავაყოლებ და მარე მაგლონია შეთავაზოთ. კი ბატონო. ოდოიას მესამე თაობის შესრულებით რამდენიმე თაობა გაზარდა ამ ანსამბლში ბატონმა პოლიკარპე და ახლა უკვე ბავშვებსაც კი ამეთადინებდა ბოლოს. შევხვდი და ნამოქერე ვარ დევწერი
ვერც სიმღერაზე მინდა გამოხილო ყურა დღეს სახომარო სიმღერა არ ვარ ნინო ჭიჭე ტურა და აი აქაც შეყვანილო ძაღლის ხეფად რაღაცა მე ვფიქრობ ესეც პოლიკარპეს მისი მოფიქრებული იყო და ძალიან წუხდა სხვათა შორის მერე რომ ერთ-ერთ სიმპოზიუმზე უცხოელებმა იმღერეს და ძაღლის ყეფას დაამატეს იქ რაღაც ძროხის ბღავილი მამლის ყირი და რა არის კაცო ეს აღარ მოწონდა ეს უკვე ანუ აი რაღაც გემოვნება არასოდეს არ ღალატობდა რა ბატონ პოლიკარპეს საოცარი ფაქიზი და დახვეწილი ნატურა იყო და მეტმეტად მარაჩეულებრივი ადამიანი რა ვიცი დროც ცოტა ხრჩება და მე გრუპოზე რომ საუბრობთ ამ სიმღერის გარეშე ცოტა წარმოუდგენელი ასე რომ მოვისმინათ აი ქავტონ ნინო მიუხედავად იმისა რომ ძალიან ცოტა დრო დაგვჭამ სმენელი გვეკითხება ზედედა ჩემი მთვარე мама ჩემ გონი ამ ვერსიებს ესეც გაკეთებული აქვსო ბატონ პოლიკარპესო ეს არ ვიცი ჟადია ჩქიმის ძურის ხმას მაგრამ მე ვიცი თუთა ახალი რომელიც კალისტრატე სამუშიას აღმოუჩენია როგორც შელოცვის ტექსტი და მე ბატონ პოლიკარპემ რაღაც საჩონგურო ინტონაციები მიუსადა გადაშექა შეხა არ გოზვეს ხვასწერ ერთი კი მინდა დაამატორო ჭიჭე ტურა სახომარო სიმღერას აი ეს რატომ მინდა ხაზგასაჩუქო თქვა ის მომღერლები ასრულებენ მასთან ერთად ვინც მას ძალიან უყვარდა ბანო ძაძოა და გენო ჯანაშია და ჩონგურზე თქონდა როგორ გვინდა რომ ყველაფერი მოვასწროთ იმიტომ რომ ისე ძალიან საინტერესო მომენტი იყო როდესაც აი ტყვეების თქვენ უნიკალური ჩანაწერები რომ გააკეთეთ მოასმენინეთ რომ წესები ქონდა ხო კი როცა იმ წიგზე მუშაობდით მინდოდა რაღაცების დაზუსტება და როდესაც ვაჩვენე ბატონ პოლიკარპეს მოვასმენინე ზეს ქიუჩა ძალიან მოეწონა მაგრამ აი ესო ძველი ვარიანტიაო და მეო იქო მისამღერი მივუმატეო
ჩემი ვარიანტი შეგვიძლია. გურას ვინინებდით აყოლებდა ხმას. აყოლებდა კიდევაც ხმას. და ისე რომ აი ერთადერთი რასაც მართლა ვერასოდეს ვერ უძლებდა სიმღერას არ ისე არა ყოლოდე. კი, თან ეს შინაგანად ესმოდა ყველა ხმა რაღაც. და ეს არის ის სიმღერა, რომელზეც ახლა ჩვენ საუბრობდით, ხო? კი. არის ის მისამღერი არის ბატონი პოლიკარპეს ჩამატებული ძველ ვარიანტში. ჩვენი გადაცემა უკვე უახლოვდება დასასრულს და როგორ შეიძლება მეგრულ სიმღერებზე ვილაპარაკოთ, ერთი ოდოია მეგრულ სიმღერებზე და თვითონ ასე იგონეთ, ნინა თქვენთვის ასე წერა, ნოდობაში 40 კაცი ერთად თოხნიდაო. და ერთი მხარე დაიწებდა, მეორე გამოართევდა და კარგი მოსასმენი იყო და ეხლაო ის სიმღერი ანუ რომ ფეხს ისე ჩასტორეს და ისე გააგიჟეს ეს სიმღერა რომ ფეხს მოიჭრის კაცი ასე რომ იმღერო ამ ტემში რომ იმღერო მართალია სრული ვერსია არ აქვს ის თვითონ მღერი რაც შეიძლება ერთი მუხლია მაგრამ აი ამ სიმღერით დავემშვიდობოთ ჩვენს რადიოს დაგემშვიდობები თქვენ თქვენგან საერთოდ ხოლოს მისი სული მართლაც უკვე ერთი წელი ხდება და ნათელში იქნება და ნათელში იყოს აუცილებლად და ჩვენ კიდე თქვენ კიდე მართლა კიდე სამუშაო გელით გაბატონებული გერს და მართლა დიდი მადლობა მადლობა ჩვენ სპენალს ასეთი ერთგულებისთვის, რომელსაც შევახსენებ, რომ გადაცემას ჩანაწერის სახით ვისმენთ უკვე ღამით 23 საათსა და 10 წუთზე და ეს ოდოია უნიკალური ჩანაწერი მოვისმინეთ ახლა. ოდოია Радио.